აუ, მოვიდა. გამზადებაც არ მაცალა რა. უკვე გადაღებას იწყებ? მე ორი წამი არ მაცალო, წამო. ბინა სამოთახიანია, 100 კვადრატული მეტრი, ჭერის სიმაღლეა 3 და 10 და რაც ყველაზე მთავარია, ბინაში რჩება ავეჯი და შეგიძლია ძველი და ახალი ისე შეუთავსო და მოარგო, როგორც შენ გინდა. ბუხარი და როյალი ჩემთვის სახლის მთავარი დეტალია, სადაც ცეცხლის სითბო და მუსიკის ხმა ქმნის სივრცეს, რომელსაც თავის ხასიათი აქვს. ყველა ოთახი იზოლირებულია, ნათელი და გამჭოლი. ბინაში არის მუხის პარკეტი და მასიური ხის კარები. ორი დიდი საძინებელი, სადაც ხმაური ქრება და მშვიდი ძილი გარანტირებული გაქვს. სახლის ყველაზე ცოცხალი ნაწილი, სამზარეულო სივრცე, სადაც ყველაფერი თავის ადგილზეა და არაფერია ზედმეტი. აივანი, სადაც 5 წუთით გამოხვალ და საათობით რჩები. ორი სველი წერტილი. გერმანელების მიერ აშენებული ეს სახლი დღემდე ინარჩუნებს იმ სიმყარეს და ხასიათს, რაც ახალ აშენებულ კორპუსებში ძალიან იშვიათია. თუ ეძებ ბინას ცენტრალურ ლოკაციაზე, დიდუბის პანთეონთან ახლოს, მაშინ ეს ბინა ზუსტად შენთვის.